მოდით მუიკადრებთ იმას, რისი კადრებაც არ შეგეფერებათ, იმიტომ რომ ჯიბეში გიდევთ საქართველოს მოქალაქის პასპორტი. წვავე კრიტიკა ოპონენტების მისამართით და პასუხები თანაგუნდელებს. რა თემის გამო არ გამორიცხავდა იუსტიციის მინისტრი თანამდებობიდან წასვლას? ახმასრულებელი ხელისუფლების შიგნით განსახილველი თემა იყო. რას ფიქრობს თია წულუკიანი სასამართლო რეფორმაზე და მოსამართლეების ცნობილ სიაზე, რომლის გამო უმრავლესობიდან რამდენიმე დეპუტატი წავიდა. ოპოზიციის და ყოფილი თანაგუნდელების პროტესტის მიუხედავად, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის კრიტერიუმებზე მმართველი გუნდის მიერ მომზადებული კანონპროექტი პირველი მოსმენით მიღებულია. და ჩვენ საზოგადოებას დავპირით არის ასახული პირველი მოსმენით ამ კანონპროექტში. გონია რომ თავისუფალი ნება და პარლამენტის წევრების არის მაქსიმალურად შეზღუდული ამ ვითარებაში. რატომ არ დაელოდა მმართველი გუნდი ვენეციის კომისიის დასკვნას და რა პრინციპით შეირჩევიან მოსამართლეები სასამართლოს უმაღლესი ინსტანციისთვის? დღეს მოამბე დღის თემაში საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე და საქართველოს პატრიოტების პოზიციით გიორგი ლომია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია მოამბე დღის თემა და ვსაუბრობთ დღის მთავარ თემაზე. ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე სადაო საკითხზე მმართველი გუნდის მიერ მომზადებული კანონპროექტი პირველი მოსმენით მიღებულია. 99 დეპუტატმა მხარი დაუჭირა ირაკლი კობახიძის და 6 დეპუტატის მიერ დაწერილ პროექტს, რომელიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლობის კანდიდატების შესარჩევ კრიტერიუმებს და პროცედურებს ადგენს. და ეს მაშინ, როცა კანონპროექტის შესახებ ვენეციის კომისიის დასკვნა ჯერ არ არსებობს. დოკუმენტისთვის მხარი არ დაუჭერიათ სწორედ სასამართლოს თემის გამო უმრავლესობიდან წასულ დეპუტატებს, რომლებიც ყოფილ თანაგუნდელებს მოსამართლეთა ერთი ჯგუფის ლობირებაში ადანაშაულებენ. უმრავლესობის წევრის სტატუსთან ერთად ისინი საპარლამენტო პოსტებსაც კარგავენ. ბოლო ზვიად კვაჭანტირაძე იყო, რომლის გადაყენებამ დიასპორიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეობიდან გარკვეული უხერხულობაც კი შექმნა. გადასაყენებლად საჭირო ხმები ვერ მოგროვდა და ეს ყველაფერი ტექნიკურ ხარვეს დაბრალდა. თუმცა სწორედ დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ხუმრობი დეპუტატებისთვის მწვანე და წითელი ღილაკების ფუნქციის შეხსენებაც კი დასჭირდა. მართულ გუნდში მიმდინარე პროცესებსა და მოსამართლების თემაზე ვისაუბრებთ დღეს. მოამბე დღის თემაში ჩვენი სტუმრები იქნებიან საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე და საქართველოს პატრიოტების პოზიციით ფრაქციის თავმჯდომარე გიორგი ლომია. ვიწყებთ საუბარს არჩილ თალაკვაძესთან. ბატონო არჩილ, მოგესალმებით და სანამ პირველ კითხვას დაგისვამთ, მე ვეთქვი მაყურებელს, რომ ჩვენ შევთავაზეთ ასევე საღამოშტობისა. დიახ, ჩვენ ასევე გადაცემაში ჩართვა შევთავაზეთ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლებსაც, თუმცა სამწუხაროდ პასუხად მივიღეთ უარი. ბატონო არჩილ, დავიწყოთ დღეს მიღებული პირველი მოსმენით მიღებული კანონპროექტით, რომელიც ადგენს უზენაესი სასამართლოს მოსამართლების შერჩევის ახალ კრიტერიუმებს და პროცედურებს. მაინც კრიტიკის ფონზე მოგიხდათ პირველი მოსმენით ამ კანონპროექტის მიღება ყოფილმა თანაგუნდელებმა, რომლებიც უმრავლესობიდან გავიდნენ, საერთოდ დაატოვეთ კიდეც პროტესტის ნიშნად დარბაზი. რა არგუმენტებზე დაყნობით ამტკიცებთ, საერთოდ რას ცვლის მოსამართლების შერჩევის პროცესში თქვენ მიერ მომზადებული კანონპროექტი და რომ აუხსნათ მაყურებელს, შეიძლება თუ არა აი ამ პროცესში ის პრაქტიკა, რომელიც არსებობდა მანამდე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. თამთა მოგესალმებით, მივესალმებით საზოგადოებას, ვეცდები ძალიან მოკლედ და გასაგებად აღწერო პროცესი და გავსე პასუხი თქვენ შეკითხვას. დიახ, მყარი საკმაოდ მაღალი მხარდაჭერით, ასე ვთქვათ, იყო მიღებული კანონპროექტი პირველი მოსმენით, რომელიც ეხება უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა დაკომპლექტების პროცესს და კრიტერიუმებს. თქვენ გახსოვთ, რომ ჩვენ საზოგადოებას დავპირდით, რომ კანდიდატურების განხილვას გადავდებდით, შემდეგ ამას მოყვა თავად მოსამართლეების განცხადება, სადაც მათ პრაქტიკულად გააუქმეს ნომინაცია, რომელიც იყო გაკეთებული პარლამენტში სასამართლოს მხრიდან კანდიდატურებზე. ვიტყოდი, რომ ამან კიდევ უფრო მეტად შეუწყო ხელი კანონპროექტზე მუშაობის დაწყებას. ამის შემდეგ შემუშავდა პროექტი და ჩვენ პირველი მოსმენით დღეს მხარი დაუჭირეთ ამ კანონპროექტს და პირდაპირ გეტყვით, რომ ყველა ის ძირითადი პირობა და მოთხოვნა, რომელიც საზოგადოებას ჰქონდა
უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტების პროცესთან მიმართებაში არის შესრულებული და ამ კანონპროექტში ასახული. მე აქვე მინდა ხაზგასმით განმარტო. დღეს იყო მცდელობები ეთერებში გუშინაც და ამიტომ მინდა საზოგადოებას უთხრა რეალურად რა ხდება. ოპონენტები მთელი დღე ატრიალებდნენ ერთი და იგივე ასე ვთქვათ განცხადებას, ამბობდნენ რომ აი მოსამართლეებს მაინც დაუჭირეს მხარი, მაინც გაიტანეს თავისი და ასე შემდეგ. რეალურად თავისი გაიტანა ბჭყალებში ვამბობ, რა თქმა უნდა ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით, თავისი გაიტანა საზოგადოებამ და ჩვენ მივიღეთ არა კონკრეტული მოსამართლეების შესახებ რამე გადაწყვეტილება დღეს, არამედ მივიღეთ გადაწყვეტილება პროცესთან და კრიტერიუმებთან დაკავშირებით ზუსტად ისე როგორც დავპირდით საზოგადოებას. კერძოდ პირველი პროცესში მონაწილეობა, კონკურსი რო დავარქვათ პირობითად, მაგრამ ეს არ არის კონკურსი, ეს არის შერჩევის პროცესი, კანდიდატურების შერჩევის პროცესში მონაწილეობა შეიძლება არა მხოლოდ სასამართლოში დასაქმებულ ადამიანებს, ანუ მოსამართლეებს, არამედ შეეძლებათ სასამართლოს გარეთყოფ პროფესიონალებსაც. მაგრამ მათ უნდა ჰქონდეთ ჩაბარებული საკვალიფიკაციო გამოცდები. და ესეც თქვათ პროტესტს იწვევს ოპონენტებს შორის. კრიტერიუმები არის თანასწორი ყველასათვის და საკმაოდ მოკლე და საკმაოდ მარტივი და მე ვიტყოდი რომ სამართლიანი. რაც შეეხება გამოცდას, მოსამართლის გამოცდა ეს არის ის მინიმალური, ასე ვთქვათ, თუ ის საბაზისო საკვალიფიკაციო ფაქტორი, რომელიც ჩვენ ვთვლით, რომ საჭიროა იყოს აქ გათვალისწინებული, ვინაიდან რაღაც რომ უნდა არსებობდეს კვალიფიკაციის განსაზღვრელი, ამაში ალბათ საზოგადოების თითოეული წევრი დაგვეთანხმება, იმიტომ რომ როცა ადამიანი უზენაეს სასამართლოს მოსამართლე უნდა გახდეს, საზოგადოებამ და სახელმწიფომ უნდა იცოდეს როგორც მინიმუმ, რომ ამ ადამიანს აქვს კომპეტენცია, რომ უზენაეს სასამართლოში მოსამართლის ფუნქცია შეასრულოს და ამ კომპეტენციის განსაზღვრელი ერთ-ერთი ან შეიძლება ყველაზე საიმედო ფაქტორი არის გამოცდა, გამოსის ჩაბარება. კი ბატონო, ვინც არ ეთანხმება გამოცდას და თulis რომ რაღაც სხვა ფაქტორი შეიძლება მოიძებნოს, გითხრან ეს რა უნდა იყოს, მაგრამ მე მგონი იმაზე ასე სხვადასხვა არ არსებობს, რომ რაღაც კრიტერიუმი, რომელიც კვალიფიკაციას შეამოწმებს და გადაამოწმებს, განსაზღვროს ეს უნდა იყოს ჩადებული. ერთი, ანუ გახსნილია მონაწილეობა ყველასათვის, მოდით ესე ვთქვათ. მეორე პირობა, რაც იყო საზოგადოებაში განხილვის საგანი, ეს არის სიის ფორმირების პროცესი, ანუ თქვა თუ მიიღებს ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობას, აქედან როგორ უნდა გააკეთდეს, თქვა 80 ადამიანისგან შემდგარი სია, თუ 45 ადამიანისგან შემდგარი სია და როგორ უნდა გააკეთდეს 18 ადამიანისგან შემდგარი სია, რამდენი ვაკანსიას დღეს არის უზენაეს სასამართლოში. აი ეს პროცესიც არის გამჭვირვალე, რომელიც მიმდინარეობს საბჭოში, ანუ საბჭო აკეთებს გასაუბრებებს, აკეთებს სტანდარტულ შეფასებებს ყველა კანდიდატთან. ეს შეფასებები არის პუნქტების მიხედვით საჯარო და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გადაამოწმოს თუ რის მიხედვით მიიღო მან ესა თუ ის შეფასება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საბჭოში როგორც მოსამართლე, ასევე არამოსამართლე წევრებს აქვთ რეალური გავლენა სიის ფორმირების პროცესში და მათგან მხარდაჭერილი კანდიდატები, მონაწილეები ხვდებიან სიის ფორმირების შემდეგ ეტაპზე. ამის მერე, როდესაც საბჭოში სიის ფორმირების პროცესი დასრულდება თამთა, შემდეგი ეტაპი ეს არის უკვე პარლამენტში, როდესაც კანდიდატურებთან უშუალო პირდაპირ ღია გასაუბრება ხდება კომიტეტის ფორმატში, პრაქტიკულად იგივე სტანდარტია, როგორიც ამერიკის კონგრესში ხდება, როდესაც უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს ამტკიცებს კონგრესი, ანუ კომიტეტზე მოდის კანდიდატურა, ოპოზიცია, უმრავლესობა, სხვა ადამიანები. და ეს პროცესი იქნება ღია. უფლება რომ კითხვები ანუ ყველა გასაუბრება იქნება საჯარო. საზოგადოება ადევნებს საზოგადოება ადევნებს თვალს ამ ყველაფერს, მაგრამ ასევე კითხვებს სვამს საზოგადოების სახელით ყველა ის ჯგუფი და ყველა იმ კითხვასაც, რომელიც შეიძლება ძალიან არაკომფორტული იყოს ზოგიერთ შემთხვევაში, ასე რომ ეს პროცესი საკმაოდ დროში არის გაწერილი, ეს არ იქნება 10 წუთიანი და 15 წუთიანი გასაუბრებები, თითოეულ კანდიდატს დაეთმობა სათანადო დრო, რომ იყოს საჯარო განხილვის საგანი. ამის შემდეგ უკვე თითოეული კანდიდატურა თამთა გადის უკვე პლენარულ სხდომაზე კენჭისყრაზე სათითაოდ, ანუ პარლამენტი სიას კი არ უყრის კენჭს უყრის თითოეულ კანდიდატურას და პარლამენტის პლენარულმა სხდომამ შეიძლება რომელიმე კანდიდატი დაამტკიცოს ან არ დაამტკიცოს. ამ მიმართულებითაც თქვათ არა აქვს ვალდებულება პარლამენტს, რომ მაინც ყველა კანდიდატი, ვინც იქნება წარმოდგენილი სასამართლოს მხრიდან, დაამტკიცოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლის პოზიციაზე. აი თქვენ ახლა ვცლად აღწერეთ მთლიანად პროცესი, რომელიც წარიმართება ჯერ იუსტიციის საბჭოში, შემდეგ პარლამენტში, მაგრამ გამორიცხავს თუ არა მთელი ეს ხანგრძლივი პროცედურა იმ ფაქტს, რომ
არ მოხდნენ მაინც საბოლოოდ პარლამენტისთვის გადაგზავნილ სიაში, თუნდაც ის მოსამართლეები, რომელთა გამო დეკემბრის ბოლოს ძალიან მწვავე პროტესტი დაიწყო ოპონენტების არასამთავრობო სექტორის მხრიდან. კითხვები აქვს, თქვენ როგორც გავიგეთ, თქვენ მეუბნებით, რომ ხომ არ მოხდებიან სიაში ადამიანები, ვისთანაც აქვს საზოგადოებას კითხვები, ხო? ის კონკრეტული მოსამართლეები, რომელთა მიერ წარსულში მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით არსებობს პრეტენზია. დიახ. როგორც გითხარით, ჩვენ პირველი მოსმენით მივიღეთ კანონი, რომელიც არა კონკრეტულ მოსამართლეებს ეხება ან კანდიდატურებს, არამედ ეხება უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტების პროცესს და კრიტერიუმებს. ეს კანონი კონკრეტულად გაწერს, თუ როგორ უნდა მოხდეს კანდიდატების შერჩევა, სიის შედგენა, მისი გადმოგზავნა პარლამენტში, თითოეულ კანდიდატის განხილვა და დამტკიცება. მაგრამ ნახეთ, თუ კანდიდატებთან არის კითხვები, თუ აქვს საზოგადოებას კითხვები კანდიდატებთან, როგორც გითხარით, ამავე კანონში არის ჩადებული ძალიან გამჭვირვალე მექანიზმი, რომ ეს კითხვები თითოეულ კანდიდატთან იყოს დასმული, როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის, თუ სხვა ჯგუფების მხრიდან, რომელიც კომიტეტზე იქნებიან წარმოდგენილი. შესაბამისად, თქვენ რომ მეკითხებით, რომ მოხდებიან თუ არა, თქვა საბოლოო კანდიდატებში თუ უზენაეს სასამართლოში ადამიანები, ვისთანაც არსებობს კითხვები, ეს კანონი უზრუნველყოფს იმას, რომ ვისთანაც არის კითხვები, ეს კითხვები იყოს დასმული და პასუხები მოისმინოს საზოგადოებამ და პარლამენტის წევრებმა მოისმინონ ეს პასუხები. ამის შემდეგ, მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებს თითოეულ კანდიდატურაზე პარლამენტი გადაწყვეტილება. შესაბამისად, თუ იქნება აი ახლა დიახ, შემდგომ პროცედურაზე მინდა კითხოთ ზუსტად აი ინდივიდუალური კენჭისყრა, როდესაც დაიწყება. აი თქვენ მაგალითად როგორც უმრავლესობის ლიდერი, როგორ მოგცევით იმ შემთხვევაში, თუ მაინც აი ამ სიაში დასამტკიცებლად, ინდივიდუალურად დასამტკიცებელ სიაში მოხდება თუნდაც სამიდან რომელიმე ის მოსამართლე, რომლებიც ასევე მოხდნენ დეკემბრის ბოლოს პარლამენტში იუსტიციის საბჭოდან გამოგზავნილ სიაში და რომელთა გამოც ზოგადად აი ეს თემა გახდა უკვე ძალიან მწვავე პროტესტის და ესეთი რეზონანსული განხილვების მიზეზი. აი თქვენი პოზიცია როგორია? პირდაპირ გიპასუხებთ, რომ მე მხარს დავუჭერ პირადად მე როგორც პარლამენტის წევრი მხარს დავუჭერ უზენაეს სასამართლოში ისეთ კანდიდატურას, რომელიც არის პროფესიონალი პირველ რიგში, მიუკერძოებელი და კეთილსინდისიერი ადამიანი და რომელიც იმსახურებს ჩემი აზრით და ჩემი შეხედულებით, რომ უზენაეს სასამართლოში გადაწყვიტოს მნიშვნელოვანი საქმეების ბედი და სამართალი. და ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ ბატონო არჩილ, ჩემი მიერ ნახსენები მოსამართლეები? პასუხობთ მაგაზე. რაც შეეხება კონკრეტულ თქვენი კითხვის მეორე ნაწილს, ვის მივცემ ხმას და ვის არა სიაში, მე თუ მისცემ თუ არა ხმას იმ ადამიანებს, ვისთანაც არის კითხვები, მე პირდაპირ პასუხობთ, რომ კანდიდატები, რომელიც მათთან მიმართებაში დასმულ საფუძვლიან კითხვებს, მათ შორის შესაძლოა ყველაზე არაკომფორტულ კითხვებსაც, ვერ გასცემენ პასუხს და ვერ დაარწმუნებენ პარლამენტარებს და პირადად მეც როგორც პარლამენტის ერთ-ერთ წევრს ვერ დამარწმუნებენ, რომ ისინი იმსახურებენ ან რომელიმე კონკრეტული კანდიდატი იმსახურებს უზენაეს სასამართლოში განწესებას, რა თქმა უნდა მე მხარს არ დავუჭერ ასეთ კანდიდატს, სამაგიეროდ მხარს დავუჭერ ისეთ კანდიდატს, რომელიც დამარწმუნებს კითხვებზე პასუხის გაცემით, თავისი ბიოგრაფიით, თავისი საქმიანობით დამარწმუნებს, რომ იმსახურებს ეს ადამიანი უზენაეს სასამართლოში უადო მოსამართლის სტატუსს. აი ეს არის ჩემი პასუხი. რაც შეეხება უკვე კენჭისყრას თამთა, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ როდესაც კენჭისყრის დრო მოვა, ჯერ ჩვენ ნამდვილად არ ვიცით ვინ იქნებიან კანდიდატები, მაგრამ როგორც გითხარით, პარლამენტი არ არის ვალდებული, რომ ყველა წარმოდგენილი კანდიდატი დაამტკიცოს. პარლამენტს შეუძლია თქვა 18 კანდიდატი მხოლოდ 2 დაამტკიცოს, ან 8 დაამტკიცოს, ან 11 დაამტკიცოს. შესაბამისად, მე პირდაპირ გეუბნებით, რომ გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ თითოეული დეპუტატი მივიღებთ, იქნება ასევე საზოგადოების ცნობილი და მე პირობად გავიგებ, რომ ვის დაუჭერ მხარს და ვის არა, ამასაც აუცილებლად საზოგადოება დაინახავს. შემდეგ თემაზე სანამ გადავალთ ბოლო კითხვა ამ საკითხზე, დღეს თქვენმა ასევე თანაგუნდელმა გავრცელა საკმაოდ მწვავე განცხადება ბატონ შაქარაშვილს გულისხმობ თბილისის საკრებულოს უმრავლესობის წევრს, წავიკითხავთ ციტატას, ვერავის ვთხოვთ ენდოს მოსამართლებს, რომლებსაც მოცემული კრიტერიუმებით ერთი მხრივ არჩევს საყოველთაოდ დისკრედიტირებული იუსტიციის საბჭო, მეორე მხრივ კი კენჭს უხრის უმრავლესობა, რომლის მიმართ ყოველდღიურად იკლებს ნდობა. მურუსიძე ყოველთვის მურუსიძე იქნება და
მეთოფიშვილი ყოველთვის მეთოფიშვილი. სინდისი ან გაქვს, ან არ გაქვს. ის არც ისწავლება, არც იშოვება. აი როგორ შეაფასებდით თქვენი თანაგუნდელის ამ განცხადებას, მით უმეტეს რომ ის ახსენებს უმრავლესობას, რომლის მიმართ მისივე თქმით ნდობა მცირდება. მადლობა. არ არის რთული ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. პირდაპირ გეტყვით, რომ როდესაც ეს პროცესი დაიწყო, თავიდანვე იყო მცდელობა, რაც შემდეგ გაგრძელდა საკმაოდ ორგანიზებულად, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესი ყოფილიყო განპირობებული, იყო მცდელობა, რომ სიისთვის ერთი სახელი და გვარიც კი დაერქმიათ და ეს გრძელდებოდა ეს მცდელობა მუდმივად და საზოგადოების გარკვეულ ნაწილში შეიქმნა განცდა, რომ თითქოს სიას ერთად ეყრება კენჭი, ან ხო, ან არა, ასევე სიაში იყო დასახელებული ისეთი ადამიანებიც, რომელიც რეალურად იმ სიაში არ იყვნენ შეყვანილები. შესაბამისად, დღემდე მიმაჩნია, რომ ეს კამპანია იყო დაწყებული სწორედ იმისათვის, რომ პროცესში კიდევ უფრო მეტი დისკრედიტაცია მომხდარიყო. მაგრამ დღეს უკვე, როდესაც პარლამენტმა პირველი მოსმენით დაამტკიცა ეს კანონპროექტი, სალსახად უნდა ითქვას, რომ პარლამენტმა დღეს მიიღო პირველი მოსმენით კანონპროექტი, რომელიც არეგულირებს პროცესს, თუ როგორ უნდა მოხდეს შერჩევა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების და კრიტერიუმებს, თუ როგორ უნდა მოხდეს რა კრიტერიუმები. ბატონო, თქვენ კამპანიაზე საუბრობთ, მაგრამ თქვენს გულშიც რომ არის განსხვავებული აზრი იგივე შაქარაშვილის მხრიდან, აი რაც მე ახლა წავიკითხე. კი, დამასრულებინეთ და ეხავე გპასუხობთ. ანუ რისი თქმა მინდა, მე გპასუხობთ ზუსტად მაგ კითხვაზე, რომ დღეს წინასწარი შეფასების გაკეთება და აპრიორი, თქვათ ახლა იმის საუბარი, რომ ეს კანონპროექტი კი არ არის, ეს არის კონკრეტული მოსამართლეები, ან დღეს პარლამენტმა კანონი კი არ მიიღო, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს პროცესი, არამედ უკვე დაუჭირა მხარი გარკვეული მოსამართლეების შეყვანას უზენაეს სასამართლოში, ეს არ არის ობიექტური შეფასება, ეს არ არის საქმიანი შეფასება, მე მესმის, რომ არსებობს პოლიტიკური კამათიც, მაგრამ დღეს პროცესი უკვე პოლიტიკური კამათის ეტაპზე აღარ არის, ხოლო დღეს პროცესი არის უკვე შინაარსობრივი განხილვის ეტაპზე, როდესაც თუ რაღაც არსებობს კონტრარგუმენტები, უკვე უშუალოდ კანონპროექტის შინაარსთან დაკავშირებით უნდა იყოს ეს დისკუსია და კამათი, რაზეც ნაწილი, ასე ვთქვათ, ექსპერტების თუ სამოქალაქო საზოგადოების საუბრობენ, ჩვენ მზად ვართ პასუხები გავცეთ ამ არგუმენტებსაც სხვადასხვა ფორმატებში, პარლამენტშიც იყო ამაზე კამათი, ეს გაგრძელდება მეორე მოსმენით, მაგრამ მთავარი არის თამთარა, რომ თვითონ ჩვენ მმართველმა გუნდმა ვინც ვართ ამ კანონპროექტის ინიციატორები, მივმართეთ ვენეციის კომისიას, რომელიც არის საერთაშორისო ყველაზე ავტორიტეტული ორგანო კანონშემოქმედებითი პროცესის შესაფასებლად და ვთხოვეთ ვენეციის კომისიას, რომ თავისი დასკვნები და რეკომენდაციები წარმოადგინოს კანონპროექტთან დაკავშირებით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მმართველმა გუნდმა თვითონ გამოხატა ნება და თვითონ გამოთქვა სურვილი, კარგით, სხვა თემაზე დიახ, დრო აღარ რჩება. ორგანიზაციამ შეაფასოს კანონპროექტი. მოვა ეს დასკვნები, მოვა ეს რეკომენდაციები და ეს ყველაფერი გამორიცხავს სუბიექტურ შეკითხვებს თუ შეფასებებს ამ კანონპროექტზე და გადავალთ უფრო საქმიან რეჟიმში. ბატონო არჩილ, დიახ, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. წითელ და მწვანე ღილაკებზე, რომლებიც ბოლო ორი დღე აქტიური განხილვის საგანი გახდა. გუშინ ზვიად კვაჭანტირაძის გადაყენების პირველი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა და ეს ტექნიკური შეცდომით ახსნეს გუნდში. რეალურად რა მოხდა, რომ გითხრათ, ანუ მართლა ეს იყო ტექნიკური პრობლემა თუ თანაგუნდელების ნაწილმა წინააღმდეგ მისცა ხმა ზვიად კვაჭანტირაძის საკომიტეტო თანამდებობიდან გადაყენებაზე და ზოგადად არის თუ არა ეს ფაქტი თქვენთვის თუნდაც დამაფიქრებელი, რომ თქვენივე ყოფილი თანაგუნდელის გადაყენების პროცესი არ აღმოჩნდა ასეთი მარტივი? თამთა პირდაპირ გეტყვი, რომ მე არ ვფიქრობ, რომ რაღაცა არ მგონია, რომ ეს გადაწყვეტილება ტექნიკური ხარვეზებით იყო განპირობებული. შესაძლოა ერთმა ორმა ადამიანმა, ასე ვთქვათ, არასწორად გაიგო პროცედურა, ეს მე გახდა იუმორის საგანის და მეც თქვენთან ერთად შემიძლია ამას იუმორით შევხედო, მაგრამ თვითონ გადაწყვეტილება ნამდვილად არ აიხსნება იმით, რომ აქ იყო რაღაც ტექნიკური ესეთი გლობალური ხარვეზი, როდესაც ხმები აღმოჩნდა არასაკმარისი გადაწყვეტილების მისაღებად. პირდაპირ გეტყვით, მე დარწმუნებული ვარ თქვენ გულწრფელ პასუხს ელოდებით. ჩემგან და პირდაპირ გულწრფელად გიპასუხებთ, რომ დღეს სასამართლო პროექტთან დაკავშირებით უმრავლესობამ მიიღო მაღალი მხარდაჭერა
დაუჭერით და მყარი უმრავლესობით გადაწყვეტილება გუშინ ბატონი კვაჭანტილაძის გადაყენებასთან დაკავშირებით უმრავლესობამ ვერ მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. ეს რას გვეუბნება? ეს გვეუბნება შემდეგს, რომ როცა ჩვენ ყოფილ თანაგუნდელს ეხება საქმე, ვისთანაც პარლამენტის წევრების ნაწილს ჩვენ თანაგუნდელებს აკავშირებთ წასული სამუშაო გამოცდილება, ადამიანური ურთიერთობები, გარკვეული ემოციები, როდესაც ადამიანური ფაქტორი და ადამიანური საკითხი იყო დღის ეს რიგში, ნახეთ რომ რეაქცია იყო განსხვავებული, ანუ გუნდის დიდმა ნაწილმა დაუჭირა მას მხარი, მაგრამ გარკვეულმა ადამიანებმა წევრებმა არ დაუჭირეს მხარი და მე სწორედ ამით ხსნი ამ გადაწყვეტილების შედეგებს. რაც შეეხება ბატონ არჩილ, რადგან ასე დიახ, გასაგებია თქვენი პოზიცია. ბატონ არჩილ, ზუსტად ამ თემის ორ დღეში ისეთ საკითხზე, სადაც იყო პიროვნული საკითხი, კონკრეტული საკადრო გადაწყვეტილება, იქნა მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ, მაგრამ როდესაც იყო პოლიტიკური ამოცანა, როდესაც იყო სამართლებრივი გადაწყვეტილება მისაღები კანონპროექტთან დაკავშირებით, როდესაც საქმე ეხებოდა ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხს, ჩვენ მივიღეთ მყარი უმრავლესობით გადაწყვეტილება. პიროვნული საკითხი და ამის გაგრძელება მინდა კითხოთ, ზუსტად მაშინ რამდენად გამართლებული იყო თუნდაც იგივე საპარლამენტო ტრიბუნიდან თქვენივე ყოფილი თანაგუნდელის მისამართით, იმ ადამიანის მისამართით, რომელიც წინა მოწვევის პარლამენტში იკავებდა იმ თანამდებობას, რომელიც ახლა თქვენ გეკავიათ, უმრავლესობის ლიდერი იყო. მას დაუწუნეს კომიტეტის თავმჯდომარედ მუშაობის ხარისხი და თქვენს, რომ ეს იყო ერთ-ერთი ჩავარდნილი მიმართულება პარლამენტში დიასპორა. თუ ასეთი პრეტენზიები მართლა არსებობდა, რატომ გამოითქვა ეს პრეტენზიები მხოლოდ გუშინ და არა უფრო ადრე? კომიტეტის საქმიანობა შეიძლება გახდეს შეფასების საგანი, ამაში ვერაფერს ვერ ხედავ მე არალეგიტიმურს და პარლამენტის თავმჯდომარეს, რა თქმა უნდა, ვეთანხმები თავის არგუმენტებში, მაგრამ აქ არის მეორე საკითხი, რაც მე მიმაჩნია პირადად, როგორც ეს უნდა მომხდარიყო და როგორც მე მოვიქცეოდი ამ შემთხვევაში მაგალითად, არის ის, რომ როდესაც უმრავლესობის მიერ ხარ წარდგენილი კონკრეტულ თანამდებობაზე და პოლიტიკური ტრადიცია, ასე ვთქვათ, არის ჩამოყალიბებული, რომ უმრავლესობა აკომპლექტებს ამ თანამდებობებს პარლამენტში, ამ დროს, როცა ტოვებ უმრავლესობის რიგებს, ტოვებ პარტიას და გუნდს და ამას აკეთებ საჯაროდ და შემდეგ ოფიციალური განცხადებით, მე ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება ის არის, რომ დატოვო ის თანამდებობაც, რომელზეც უმრავლესობის გუნდმა წარგადგინა, ასე რომ საბოლოოდ რა შედეგის დადგა, მე ვფიქრობ, თავიდანვე იქნებოდა უპრიანი, რომ ასეთი გადაწყვეტილება ყოფილიყო მიღებული. სწორედ ეს კენჭისყრა და ეს დისკუსია, რომელიც წარმოიშვა და სადაც თქვენ ამბობთ, რომ გარკვეული უხერხულობები იყო, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამან გამოიწვია, მაგრამ საბოლოოდ ვფიქრობ, რომ პროცესი დასრულდა ისე, იმ შედეგით, რომელიც იყო ლოგიკური და სამართლიანი. და ბოლოს, სანამ დაგემშვიდობებით, მოკლედ რომ შეაფასოთ იუსტიციის მინისტრის დღევანდელი გამოსვლა, რამდენად ამომწურავი პასუხები მიიღეთ მისგან, თუნდაც აგვისტოს ომის საქმის გამოძიებაზე საერთაშორისო სასამართლოში, მოკლედ, იმიტომ რომ მეორე სტუმრისთვის დრო აღარ გვრჩება. იუსტიციის მინისტრს დღეს ჰქონდა ძალიან საქმიანი გამოსვლა, მან პრაქტიკულად ამომწურავად უპასუხა მათ შორის ოპოზიციის შეკითხვებს, თუმცა რაც გულასაწყვეტი იყო, ოპოზიციის შეკითხვებში იყო უმცირესი ნაწილი საქმიანი კითხვების და უმცირესი ნაწილი კითხვების, რომელიც საქმეს და მომავალს უკავშირდება და უდიდესი ნაწილი იყო სწორედ იმ ტიპის კრიტიკა, რომელიც ხან ირონიაში, ხან კიდევ ჩემის აზრით გარკვეულწილად პოლიტიკურ უტიფრობაში გადაიზარდა ზოგიერთ ნაწილში, მაგრამ მინისტრმა ძალიან კარგად გაართვა თავი ამ შეკითხვებს, სათანადო პასუხები იყო გაცემული, ხვალ ჩვენს გვექნება შემაჯამებელი შეფასებები, მაგრამ რაც მთავარია, ოპოზიციამ ვერ გაბედა სამწუხაროდ თუ არ გაბედა თუ არ აღმოაჩნდა ამ ხელა პოლიტიკური კლასი, რომ თუნდაც ორი სიტყვით მაინც ეთქვათ იმ მნიშვნელოვანი მიღწევაზე, რომელიც სახელმწიფოს და იუსტიციის სამინისტროს ჰქონდა, როდესაც საქართველომ მოიგო პრეცედენტული და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენი მოქალაქეების რუსეთიდან მასობრივ დეპორტაციას უკავშირდებოდა, მოიგო ასევე და დააკისრა საქართველოს სასარგებლოდ 10 მილიონი ევრო, იცით თქვენ რუსეთის ფედერაციას, ერთი სიტყვაც ვერ მოვისმინეთ ჩვენ რუსეთის ამ შემთხვევაში ამ საქმეს დაკავშირებით ოპოზიციის მხრიდან. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ სხვა ბევრი საქმეც აქვს გაკეთებული იუსტიციის სამინისტროს და დღეს ამაზე იყო საუბარი. გმადლობთ არჩილ თალაკვაძე, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი, საუბრობდა ჩვენს ეთერში და